კოვზი როგორაა ინგლისურად? აი spoon. მერე? მერე? თითი! რამხელა კოვზი გაქვს გოგო? Okay, let's take smaller piece. დაიცათ! თეფშზე მოგცემ. You want some too? For me. This is for me. You got the longer one. And I got this small. სხვანაირ პირობას არ მიირთმევენ ჩემს ოჯახში. ხო არის, რომ აი რასაც მიაჩვევ მართლა, რა ვიცი, მე მგონი ესე არის. რასაც მიაჩვევ, მაგრამ რამდენი არის, რომ მერე სხვაგანაც მაინც ჭამენ ყველაფერს და სხვისიც მოსწონთ, მაგრამ ჩემები ეგრე არ არიან. სხვაგან არ ჭამენ. თხრიან, თხრიან, თხრიან და თხრიან. აი, უყურეთ როგორ პორწიალობს. Yours is hard and mine is tweeny. წყალს გვიკეთებენ. და ამას უყურეთ, სად ამოუღწევია. ღმერთო, იმედია ტელეფონი არ გამივარდება. აი უყურეთ. საშინელი ფანია ხო? ნე, ხო ნახეთ, როგორი საშინელი ფანია. მოკლედ, შვილებმა არაფერი არ მოითხოვეს და ალბათ არაფერი არ არის დასამატებელი. ხო და ასე რომ აი, ნა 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 ნა. ახლა აქ ცივს ვერ ჩავამატებ. აი ასე, ორი ყოფნის, აი ესეთ დიდ ჭიქას. ორი ის პაჭკა ყავა. შენი დედა ვატირე როგორ უშორეულად ვიცი ხოლმე რაღაცების გაკეთება. ეხა რო აკეთებენ ის წყალი იქნება მერე სოჩიკზე. სოჩიკზე. წარეა ცოტა. რა თქმა უნდა ის სუნელი გაქვს და იქნება. I got one. მომავალ. გეგას არ უნდა ორჯერ რაზე ვიარო. არ დაასხათ წყალი. კაი. რაღაც წავიღებ იქეთ ჯერ ამისთვის არ მცანია. Are you ready or done? Not a big piece. კაი. ტილოს არ წავიღებ ერთი წუთი იქეთ, იმიტომ რომ ეს პირპილიც დამეყრება, მე როგორც ვიცი ჩემი ამბავი. უი, ეს არ მithქვია. გუშინ, მხას უთხარი მასწავლე ერთი მე მიბრუნება თქო და იქნება და იყოს თქო ეხა უფასო და გავაკეთე დაბრუნება. ჯერ არ შემხიანებია კურიერი, მაგრამ იმედია მალე შემეხიანება და წაიღებს. სამივე დავაბრუნე, ანუ ის ორეული კოსტუმი და კაბასავით რო იყო, ჩექმა დავაბრუნე და კუპალნიკები დავაბრუნე. ეს ყველაფერი არის სადღაც 81 ლარამდე. ის 28 ლარი ფეხსაცმელი. 35. 35 ის იყო. და 20 იყო მე მგონი ის. რა ვიცი, იქ 81 ლარამდე დამიწერა და. ვითომ ჩემი ვარაუდით ესე ვივარაუდე. მოკლედ ეს კაია მაინც. დამიბრუნდება აწი, ზაფხული მოდის და მერე ზაფხულისას ვამჯობინებ. ზაფხულის რამის გამოწერას ვამჯობინებ მაგი ფულით, რასაც დააბრუნებენ. აი ამიტომაც არის ეს კარგი ტემუ, იმიტომ რომ რაღაცა რო არ მოგწონს, სამი თვე გაქვს დრო და აბრუნებ, რა თქმა უნდა, თუ რამეს გაფუჭებულს დააბრუნებ, თანხას არავინ არ ჩაგირიცხავს და არავინ არ დაგიბრუნებს, არც ნივთს, მით უმეტეს ნივთს ხო აბრუნებ, ნივთს წაიღებენ და თუ ჩანაცმევი გაქვს ან რამე გაფუჭებული გაქვს, მაშინ არ იბრუნებენ არც თანხას და ნივთი ხო მაინც იმათთან რჩება. ასე რომ ესეა ძვირფასებო. მე მომწონს ეგ წესი დაბრუნების ეს მეთოდი. რო იბრუნებენ, ძალიან მომწონს. რა დავტოვე სამი ცალი ნიორი. ხო გითხარით? წუხელ, ეს შევამოწმე. ჭიქა. ერთ ლიტრიან ქილაში ოთხი ჭიქა ჩავიდა. წყალი. ეს მესამეა. Let's get finish the whole water. მესამე ჭიქა. მართლა ძალიცვა. I really didn't know it. ამ აქედან ორი ავიღე. იმიტომ რომ ერთი ესხა, ბავშვმა დატოვა და მერე ის მე დავლიე და მერე ორი ավიღე. აი ეს აქამდე გადავავსე. I can clean it and I'm done. ხო და აქამდე ჩადის ხუთი. ესე იგი ეს ჭიქა ყოფილა 250 მილილიტრიანი. I done. აი ესე. აი ესე. But let's cut it. No, easy to cut it. მოკლედ დავლევ ეხა მე ყავას. ხო და მერე შევუდგები ხინკლის მზადებას. კაკრას მუხას მოსვლის დროც იქნება და ზუსტად იმ დონემდე გავაძიე ჩემი ყავა, როგორიც მიყვარს რა, მოკლედ. ძალიან კარგია ეს. ზიანი. წითელი მიყვარს უფრო, მაგრამ წითელი არა აქვს აქ ანიკო დეიდას. Alyssa, while you're talking, can I open my blush? Cool. Let's take a look. Oh, pathetic. I'm going to put on some makeup. Stop, stop, stop. წუხელ დავიძინე სადღაც 5 საათისკენ. დილის ხუთისკენ. მეტი თუ არ იყო. Oh, me first. Great. Let's put on some lipstick. ვაიმე როგორი ქარია. აქ რო არ იყოს ეგეთი ქარი, აი ისეთი ნესტი იქნებოდა, ხო არის ჯერ ისედაც საშინელი ნესტია და მერე მთლად უარესი იქნებოდა. აი აქ მაგალითად ეხა აქვს ამ კედლებს ისეთი ადგილები, აი ამობერილივით, რომ მიაჭირო, ჩამოცვივდება. მაგიტომ არ მინდა მე აქ მაგალითად, თორე აქ ეხაც იყიდება 25-ად, 23-ად, 32-ად, ბინები იყიდება აქ ხალხო. გაძვირდა რა თქმა უნდა, ხალხმა. 10-ებში, 13-ებში გაყიდეს აქ ბინები, ზუსტად აი ესეთები ოროთახიანები და ეხა გააძვირეს. იმიტომ რომ ნახეთ რა არის, ყიდულობს ხალხი მაინც და აქედან გამომდინარე ყველგან ძვირდება, არ ვიცი. არ ვიცი, ძალიან ძვირდება ეს ბინები და Whoa, the YouTube button. Do you know what to do with it? Let me show you. Click on the subscribe button and on the bell. ამას ახლა ცოტას რო შეავლებს ეს კაციც მაგალითად, ხო, ხელს? რამდენად აპირებდა გაყიდვას? მაგალითად მაშინ საბუთი არ ქონდა, თორე მართლა კი გვექნებოდა ეს ნაყიდი ჩვენ. ეხა ორიმდენად გაყიდის. მართლა. ცოტას თუ შეავლებს ხელს, რამეს დადებს, მივთებს გინდ. I'll figure it out. Melissa, you need to turn to hold it. Come on, try it. Wait, what? მაგიტოა ეხა რომ გაყიდვა გადაიფიქრა ჯერჯერობით. Get lost. How delicious. Jill, what about you? Let's take a look. თორე რომ მოვედით, ჩვენ მაშინ გვითხრა რომ მეო გაყიდვას ვაპირებო მაგ ბინისო. და ისეთი დამარტყა თავში რომ აი კიდე ეხა მიდი და ბინა ეძებე. I have so many of them at home. By the way, I need to build a house for my Casper. I'll keep it out of Hogwarts. I need a little time, and it's ready. This is a small replica of my house. Melissa, what do you think? Okay, you don't approve of my friend, but hi, Casper. I made a house for you. Welcome, darling. დღეს ცეკვა არ გვაქვს. შაბათამდე თავისუფლები ვართ. I hope you enjoyed it. გოდეს მინდა YouTube არხი გაუკეთო. ოღონდ ჩემი იმით არ მინდა აკაუნტით. მუხამ გაუკეთა სქულ ქარდი გოდეს. ხო და See what I have. Oh, I've also got some fish. But თავისი მეილი აქვს. ოღონდ გააქტიურება სჭირდებაო ერთი თვეო თუ რაღაცა და ერთი თვე დამაცადეო მითხრა მუხამ, თორე მინდა რომ გავაკეთო მეორე არხიც. ოღონდ იქნება გოდეს. Hello, Grandma. არაფერი როგორც გეგმაში მაქვს რამე კარგები მინდა რომ მოვიფიქრო და იმის მიხედვით დავადებინო ვიდეოები, მაგრამ ვნახოთ არ ვიცი. საერთოდ ჩემი თავი არ მუშაობს. Is this for a cardboard copy? That won't do. Melissa, you can't live. Get up. Come out of there. აღარ მუშაობს ჩემი თავი. Oh, Jill, I don't want to eat this. It's terrible. მოგკლეთ. აი ძვირფასებო. გავაკეთე სადღაც მე მგონი 28 უნდა იყოს. ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ A fire truck or a car? Which one? ო დაბალზე მინდა ეგ, რომ ძალიან გემრიელად ავიღო. Give me the money. აი ასე. აი ამ სკამზე დავიდებ, იმიტომ რომ იქ უკვე ის მაქვს ცოტა რბილი გამომივიდა ცომი. მაგრამ უკეთესი ადვილად და მალე გავაკეთებ. ანუ ადვილად გავაბრტყელე. აუ, ჩემი ბავშვები რაღაცა ცხიკინებენ. ეხა არ მინდოდა არავითარ შემთხვევაში. მოკლედ აი ეს ფორმას არ ვაძლევ და არაფერი, უბრალოდ ეგრე ვაკეთებ. მოუკრავ თავს და ეგ არის. დედა, მარჩი F. კაი, შეინახე თუ დაიღალე, დე? ცოტა არ დავიყალე. ცოტა არ დაიღალე? გინდა რო წერო? კი. კაი. Hey, you got my money now. Here, take it. გოდეს რუსული რვეული მივეცი, ნაყიდი მქონდა. წერე მეთქი და არ მოსწონს რუსული ხალხო. დიდად არ მოსწონს. აი ინგლისურს რო აღფრთოვან ენით წერ და ეგრე არ არის. მსგავსია თითქმის რა არის ეხა ბევრი რამ. გავს ერთმანეთს იქაც რო წერენ. მაგრამ ეს რო დასაწოლი აქვს ასოები, ეგ არ აკეთებს, არ აწვენს. კარის ხმა რამდენჯერ მომატყუა და ეხა ვხვდები, რომ იქეთ საწოლი ოთახის ის რომ მაქვს. ფანჯარა ღია, რო უბერავს მაგის ხმა და ნახეთ გეგა ცხვირიდან რაღაცა არ მომწონს. დედა რა მეშველება. ის მინდა. თამთამ რომ მათხოვა ის ცხვირის წვეთი უნდა ვიყიდო. აყიდი ამ უხრანის უთხრა როგორმე. ის ცხვირის ის ხომ მაქვს გამოსარეცხი და უნდა ვცადო ერთი. როგორია? ტემუდან რო გამოვიწერეთ. ცოტას არ ვდებ. აი ნახეთ. ამიტომ მიყვარს ასეთი პირურე, ხელზე არ გეკრობათ. აი ასე ჩატენით. What's it? ვაჩვენე. რა. რა აჩვენო? აი ეს. შემიწი? დედა ჰინკალს აქეჩებ? ეს ხაზებზე გადადის ჯერ და ხაზებზე რო არ გადავიდეს ისე იცის. C A B B C D D არ დაგვიწერია ჯერჯერობით. 1 2 3 A იცის, F იცის. 86. კიდევ რომელი იყო ეხა რო დაწერა მარტო? ეს აი ცოტას ჩავუწევ თორე. მერე ცხრაჯერ ადუღებული წყალი არ მინდა. აი ნახეთ რამდენს ვდებ. აი უყურეთ. B. მოჩის გასინჯვა მინდა. ძალიან მაინტერესებს. როგორია ოღონდ? A B C. მჰმ. კიდე D. A B C D E F G H I J K L M N O P Q R S T U V W X Y and Z. Y and Z. ყოჩაღ. ეხა აბა თქვი A B G D E V Z T. A B G D E F T D E V Ch K S I K L M N I K L M N N O P J R O P J R S T U P S T U P K Ғ Q Ş K H Ş Ç C Z Წ Ჭ Ხ Ჯ Χ. ანბანი, აი ის რო არის, ხო იცით? ანბან, გან, დონ, ენ, ვინ, ზენ, თან, ინ, კან, ლ კ-ს მერე რა არის? ინ, კან, ლან, მან, ნარ, აი არ ვიცი, ხო ხედავთ სადამდე ვიცი, არ ვიცი. სკოლის დროს დაზეპირებული მქონდა. მაგის მერე აღარც ვიცი. თუ რამეს არ ვიმეორებ, აი მაგალითად რუსულშიც არ მახსოვს. არ მახსოვს არაფრით. ვერ ვიხსენებ და ინგლისური უფრო ადვილია, რა ვიცი. ქართულშიც თან მეტია. ინგლისურში არაა იმდენი. 26-ია მე მგონი, ზუსტად არ მახსოვს. A B C D E F G H I J K L M N O P Q R S T U V W X Y Z. დიახ, 26. A B C D E F G H I J K L M. ქართულშიც და რუსულშიც 33-ია. მე მგონი რუსულშიც 33-ია H I J K L M N O P Q R არ ვიცი, მოკლედ არ ვიცი ხალხო. W X E F G. დედა, ეს მოვჩი რა არის? F. არა, ეს მოვჩი კიდე. კაი, ეხა ქვემოთ თავისით, შენით. არ გინდა დაწერო? კაი, შეინახე და მერე დავწეროთ. კარგი. სულ ვიძახოდი, რომ აი პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, ანუ მეოთხე კლასამდე არაფერი არ არის მეთქი, მაგრამ გოდესთან მოკლედ რა ვიცი, ხალხო, არ ვიცი. გავუშვი, რბილია ისედაც ცომი. მაგარი ცომი არ არის. რატომ და მაგარ ცომს მოუნდებოდი საათები და რამდენია? 1 2 3 4 5 6 7 9 10 11 12 13 14. რამდენია? 14. არა, 15. 15 არაა სწორი. 15. 15. 15. თ ხ. თ ხ. 15. 15 არაა სწორი. 15. 15 არ არის დედა სწორი. უნდა ითქვას 15. 15. ხო. თქვი? 15. 15. 15. გაიმეორე კიდე? 15. სხვისგან გაიგებ ბევრისგან 15-ს, მაგრამ არ თქვა, არ არის. ეს რამდენია? რა ვიცი, ხელი გაწიე დედა, ფარა ვიქეთ. მაგრამ მის მერე რა იქნება? არ ვიცი. 16. 16 არის, 16. 17. ადას არ უნდა ცეკვა ხალხო, რა ვუყო? როგორ შევაყვარო მითხარით? 17 და სახლში უნდა ცეკვა. სახლში უნდა. იქ არ უნდა. აი ეს რა გავაკეთო? მიშველეთ. ეს 18. მიშველეთ. 19. ძალიან მინდა მე რომ იცოდეს. ორი ძმა მოცეკვავე რო ეყოლება თვითონ აი ეს 19. 19 არის 19. მანიკური გავიკეთე ვითომ წუხე. 19. სად მაქვს? 20. 3 ლარი გადავიხადე მანიკურში, მაგრამ რა გინდა მაინც ის არის, რა ქვია, ცურება ადვილად. ეს 20-ია. ერთი ხუთი დღე მაინც რო გქონდეს, რა იქნება? ყველა ვერ გავიკეთებთ ამ იმებს. დედა, თან არცაა კაი, შილაკი. დედა, ახლა ეს 20-ია. 20. 20. მე აუწი აწი გაზს. რა თქვი? არა, მანდ არა. ახლა ეს 21 არის. ხო. სწორად ითვლის. იმიტომ რომ 28 წესით. 21, 22. რამდენი გავაკეთე მაშინ ხო მაცივარში ჩავყარე. ხო და? 23. ერთი დღე ქონდათ ის? მეტი არა. უცებ შეჭამეს. 2, 1. დედიკო მაგიდას ედები. 25. დიდი გამოვალო. 27 თვის. ხო და ვნახოთ აბა. 25. დედი, მამიკოს გავუღე. 2, 25. მუგიდო. Hey, look at this. 21, 22, 25. მუგიდო მოვიდა, მუგიდო. 25. მაგრამ ეს მეგონი ჩემი კარტებია. ჩემი. მე გამოვიღე. მუხანი, დავიბრე ხო დღეს ანიკო დეიდასთან 64 ლარი. რაზე? ჰა? რა ვიცი, არაფერი არ მომიტანია და. ანუ არ ჩუქე? ზეთი მოვიტანე. რა მოვიტანე ხალხო? მალაკო მოვიტანე. მე რატო არ იყო სკოლაში? არ გავუშვი, ახველებდა. ყელი ტკივა. აუ მეც ამდენად სისმა ძლიმს ამოვიღე. ხო და ისე იყო გოდეც და ავდექი თუ არა წამომხედა ერთი, შემომხედა უფრო სწორედ, მაგრამ და წეგ დაიძინე მეთქი უთხარი. მამა. დედიკო შკოლა, ხმა არ მომეწონა სკოლაო რო თქვა. ჩემ ბუდევნიკი რო დარეკავს, გიჟივით წამოხდება ხოლმე გოდე. მართლა აი სამივე შვილებს გეფიცებით. სახვეწნი იყო სულ ჩვენზე, რომ აი იმას ქენით, რა ქვია, ადექით სკოლა და გაგვიანდებათ და ასე შემდეგ ძლივს გვაყენებდნენ და გოდე წამოხტება ხოლმე. სკოლაო რო ვეტყვი. გინდა ბუდევნიკი რო დარეკავს თვითონ იტყვის. დედიკო შკოლა ერთი დამრჩა და ვსო დედა ჩავყრი ეხ. კიდე დავამატებ ამას, თორე მამიკოსაც ეშიება. სად გვეყოფა? თქვენ მარტო გინდათ? ამდენი? შენ ერთი რვა გოდეს. დაგეხმარო რო ჩავდო. დაგეხმარო რო ჩავდო. მოკლედ აი ესე. დედა. გავამზადეთ. ძვირფასებო. ეხა ჩავყაროთ. დედა. დაგეხმარო. ჩავყარე. დავიწყებ წიამაღებას. მზადაა მე მგონი. მე მგონი კი არა, კარგა ხანია რაც არის და ვფიქრობ რომ მზადაა. 8 დავუდე ადას, 10 გეგას, 10 გოდეს. არც ერთი არ გასკდა. არ გაიხა, მოკლედ. აი ესე. სადაა ჩემი ექიმი? გინდა. მუხასი. ამათ უყურეთ, ა? გოდემ დაამთავრა. ქალბატონი. გეგას მე არ მეცალა და არ დავუჭერი ხალხო და აგერ მიირთმევენ. აი, ადას საქმიანობა რაც არის, ხო ხედავთ? გოდე მოგეწონა დედიკო? 10 ქონდა გოდეს, 10 გეგას და 8 ცალი ადას. დედიკო, მასე არ ქნადე? მომეცი? აი ასე გაწი დედიკო, რატო ხევ? აი ასე. ეს რატო აზამოთ? აი ასე დაიკავე. ფუ ქენი. ხო გასწავლე? დედა რამხელა ლუკმებს ჭამს ამას უყურეთ. მუხრანიმ დაუჭრა და უყურეთ რამხელა ლუკმები დაუჭრია. ტუტუცია მამა? არა? უჟმური? კი. კი. ესეც მუკიტოსი ძვირფასებო, რა გაყვირებსო მეტყვით. 10 დევსა აქ, იქა 17. ხო და ეხა მუხრანის ვეუბნები, იქიდან ხო დაიწყებ მეთქი ჯერ 7-დან. მერე ეს თეფში კი არ უნდა დაიდგა თქო, აქედან გადაიტან იქამდე. ხო. იმიტომ რომ ესენი მიჩვეულები არიან ჩანგელიები, 3 ცოლი, 5 ცოლი, 10 ცოლი. ხო და ვუფრთხილდები თავს. აი. მე კიდე ეხლა აქანა დავჯდები, დავლევ წყალს, ძვირფასებო. წყალი მასუქებს. მართლა მასუქებს, რა ვიცი მე აბა რა მასუქებს 60 კიდე აყრის ხალხო, კიდე აყრის უყურეთ. კაროჩე. მუხრანი, შენ ანუ ბაია რო აკეთებ და იმას არ ჭამდი? როდის აკეთებ? ბაია აკეთებს მარტო ხალხს თუ შავს მარილს უშვრება და ისე. არა, რა ვიცი. იმას ჭამდი? არც პერეცას აყრიდით, არც არაფერი, ისე ჭამდით ბიჭო და. რა გინდა ვიღაცამ დამიწერა, არა, ესეც ვაკეთებო და იციო რა კაი არისო, მაგრამ არც მე მაგალითად ვერ ვჭამ, იმიტომ რომ ესეთი ცხარე თუ არ არის, მე ვერ ვჭამ. ასეც გინდა კიდე იმაში იმასთან ერთად რომ მიირთმევენ მაწონთან ან არაჟანთან. მე ვერ ვჭამ. ანუ ყველას ერთნაირი გემოვნება არ გვაქვს, ხალხო. თორე იცი ის რა კარგია? ძალიან უყვართ მაგათ ამათ. სულ აი რამდენი გააკეთა დედა, სადღაც 100 ცალამდე გააკეთა. გაგიჟდა მერე რო არ ვჭამი. რომ ცოდნოდაო და მერე ლობიანსაც კი ჩვენ გამო თუ თვითონ აკეთებდა მაგალითად ჩემი მული ქონდარს და იმას ამატებდა, ან და მიტოვებდა და მერე მე ვაკეთებდი. ეხა მე ესეთი არ მიყვარს და ესეთი არ გააკეთო, ესეც არ ვჭამო, ვერ ეტყვი ვერავის, ხო? არც ვიკადრებ მაგას როგორ ვიტყვი. ასე რომ მე რაც მინდოდა იმას მის ვაკეთებდი. მაგრამ ბოლო ეწონათ ესეთიც გავაკეთე, მიირთვეს, არ მოეწონათ. უბრალოდ მე მიყვარს აი მძაფრი გემოები და რა გავაკეთო, რო იგრძნობა ეს სუნელი. სუნელიც გიმთავრდება. კიდე მე. ჭიქა ნახევრამდე დაგრჩება იქ. მერე. დღეში ლიტრო ნახევრამდე მაინც დავლევ და მე ეხა 2 და 3 ლიტრ წყალს ვერ დავლევ ხალხო. ძალით. და მაქვს აგერ ამხელა მუცელი. ჯერ მხოლოდ წყალი და ყავა იმას ვქენი. საჭმელი არ მიჭამია. როგორი იყო? კარგი. კარგი. ადამიანს სულ შეჭამა ის 8 ცალი ხალხო. მანამდე 5 ან 6 ცალს ვაძლევდი და ეხა ის 8 ცალი სულ შეჭამა. ხინკალშიც ხო ხედავთ როგორ რამდენს ვუშვრებით შავპილპილს. მე მგონი ჩვენსავით არავინ არ მოიხმარს ამას. არც ამ სუნელს. ჯერ რო იყენებთ. მერე ცხელს რატო ჭამ ეს ამოვიღე პირველი? აქედან აიღე, იქეთ გადაიტანე. აქედან აიღე და იქეთ გადაიტანე. ვირო? არ მინდა რომ დამანებე თავი რა. კიდე დაგიყრი ბიჭო. მუხრანი დამემსგავსა მე. მართლა. მეც ესე მიყვარს. მე მეორე მხრიდანაც ვაყრი, აი ამას რო ვჭამ მაგალითად, მეორე მხარეზეც ვაყრი ბლომად, ისე ვერ ვჭამ. მოკლედ ეს იყო ძვირფასებო სულ. ჩემი უკვე ეხლა არის 7:30. აწი მე რას გავაკეთებ? ფაფას გავაკეთებ მარტო ბრინჯისას და იკმარონ ეგ. მერე ჩაის დავალევინებ. მირჩევნია ჩაი ადრე დავალევინო და მერე ფაფა ვაჭამო, იმიტომ რომ გავუფრთხილდე ლოგინს. მეშინია, მერე წუხე მთელი ღამე არ მიძინია, წუხელაც დავალევინე, მეშინია ეს. სულ არც ყიკინებენ მეთქი რო გითხარით. ხო და ღამე გავათენე. სამჯერ ავაყენე ბავშვები. გეგაც და ადაც. გოდე თავისით ადგა წუხელ, გამიკვირდა ჩაი რო დალია მაგიტო ადგა, თორე საერთოდ არ დგება გოდე ღამე. ლოგინიდან. წავედი. ბედნიერ, მშვიდობიან და ტკბილ ღამეს გისურვებთ ყველას. გთხოვთ, თუ ვინმე ხართ ისეთი, ვისაც არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი, გთხოვთ რომ გამოიწეროთ, დაალაიქოთ ვიდეო და რამე კომენტარის სახით ჩაგდოთ. ან სმაილი, ან რამე, რა ვიცი, რაც თქვენ უფრო გეადვილებათ, აი ის.. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველას, უხმესი მადლობა თითოეულ თქვენგანს. მუკბანგს გადავიღებდი, ეხლა ამდენს მირდვი ზვისკაცი, მაგრამ არ უნდა და რა გავაკეთო? თან რა სამუკბანგია ეს მარტო ეს ხინკალა. ვარენიკების ფორმით. ეხა ისე, ამაში მწვანილები არ მიცდია ის, როგორც ხინკალს უშვრებიან შიგნით. ჰა? კაი იქნებოდა? რაღაც არ მგონია ეხა მწვანილები მაინც თავის გემოზე გაიყვანდა. ჰა?